მარჯობა, გიბრუნდებით გამოცანების ჭრით. როგორც ჩანს, ინა პარასკევს საკმაოდ რთული დავალება მოგეცით. მიუხედავად ამისა, პასუხი 4-მა მონაწილემ, ნინო იმელიშვილმა, ელენე შუბითიძემ, ვიკა გელაშვილმა და გიორგი ურთმეიძემ სწორედ გამოაგზავნა. შეგახსენებთ, რომ ჩვენი კონკურსის გამარჯვებულს ძალიან საინტერესო პრიზები ელოდება, ამიტომ ამ მოტივაციურ ნოტაზე მოდით ახალი გამოცანაც მოვისმინოთ. განტოლების მარცხენა მხარეს გამოიყენეთ ნებისმიერი მათემატიკური მოქმედებები, როგორიცაა გამრავლება, მიმატება, აკვადრატება და ასე შემდეგ, რათა მიიღოთ შესაბამისი ტოლობა. ალბათ არ უნდა გაგიჭირდეთ. გემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს.